სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო ძმანო და დანო ეს ეკლესია აღნიშნავს ესეთი მოვლენას თვითონ რომელიც არის დაკავშირებული წმინდა მოციქულ პეტრესთან და იმდენად მნიშვნელოვნად ჩათვალა ეკლესიამ ეს მოვლენა რომ დააწესა მისი დღესასწაული გამოყოფილად საგანგებო დღეს თაყვანისცემას პეტრე მოციქულის ჯაჭვთან თავად ეს მოვლენა რომელზედაც არის დაფუძნებული დღესასწაულის აღნიშვნა წმინდა წერილში არის მოთხრობილი საქმე მოციქულთაში, როდესაც მეფე ეროდე აგრიპამ შეიპყრო მოციქული პეტრე ქრისტეს ქადაგებისთვის და ის საპრობილეში შესვა და სიკვდილს ელოდებოდა წმინდა მოციქული პეტრე, მაგრამ მოხდა სასწაული ამით ანგელოზი მოევლინა უფლისაგან საპრობილეს, რომელმაც გახსნა ჯაჭვები, რომლითაც იყო პეტრე მოციქული მიბმული კედელზე, გახსნა დილეგის და საერთოდ ციხის კარები და მიეცა შესაძლებლობა წმინდა მოციქულს როცა გამოსულიყო ციხიდან. და როგორც კი ეს მოვლენა გახდა ცნობილი მორწმუნეთათვის, რომლებიც მოციქულს ელოდებოდნენ მისი მოწაფეები ვინც იყვნენ, მათ შეძლეს რომ ეს ჯაჭვი, რომელსაც იყო დაბმული მოციქული, ციხიდან გამოეტანათ ცველების დახმარებით და ინახავდნენ ამ ჯაჭვებს როგორც სიწმინდეს, რამე თუ ერთი რომ მათ ამ ჯაჭვს შეეხო ანგელოზი უფლისა და მეორე კიდე რომ თავად წმინდა მოციქული პეტრეც იყო ვიჯაჭვული ამ ჯაჭვით ციხის კედელზე და აი საუკუნეების მანძილზე ეს ჯაჭვი იყო მორწმუნეთა თაყვანისცემის ობიექტი, ის იყო დასვენებული კონსტანტინოპოლში და საგანგებოდ ამ მოვლენასთან დაკავშირებით იყო ეკლესიებიც კი აგებული, ჩვენ ვიცით საქართველოში ცხეთასთან არის წმინდა მოციქულ პეტრეს ჯაჭვთა თაყვანისცემის მცირე საყდარი, რომელიც გორაზეა შემოდგმული და ასევე არის რომში წმინდა პეტრე მოციქულის ჯაჭვთა სახელობის ტაძარი, რომელშიც ინახება ამ ჯაჭვის ნაწილი და მას გამოასვენებენ მორწმუნეთა თაყვანისაცემად. ძალზე საინტერესო მოვლენა არის თავისთავად რამე თუ ჩვენ ვხედავთ თუ როგორ უფალმა თავისი მადლით შეამკო მატერიალური ნივთი, იმიტომ რომ ამ ჯაჭვებს ჰქონდა ძალა კურნებისა, ადამიანები სარწმუნოებით მისული იკურნებოდნენ ამ ჯაჭვისგან. თავად ჯაჭვი ხომ არ იყო მაკურნებელი, ჯაჭვი
ჩვეულებრივი რკინის ნივთია ადამიანის ხელით შექმნილი გაჭედილი მაგრამ აი მადლი უფლისა რომელიც მოქმედებდა მოციქულის და ანგელოზის ხელისაგან გადმოვიდა აი ამ ჯაჭვზე ამ მატერიალურ ნივთზე და თავად ეს ნივთიც გახდა მატარებელი ამ მადლისა. ჩვენ არასოდეს არ უნდა გავიწყდებოდეს რომ სათავე და წყარო ყოველივე სიკეთის მადლის სიხარულისა და ბედნიერების არის ღმერთი. მაგრამ დანარჩენი მის მიერ შექმნილი ხილული თუ ხილავი სამყარო ატარებს ღვთისაგან ბოძებულ სიკეთეს, ატარებს მის კურთხევას, ატარებს მის მადლს. იქნება ეს ადამიანი, თუ იქნება ეს ბუნება, იქნება ეს ანგელოსთა დასი, თუ საღვთო კრებული ეკლესია და წმინდანები. და ამიტომაც ეს მატერიალური ნივთები ჩვენთვის წარმოადგენენ მნიშვნელობას, მაგრამ მნიშვნელობას ღმერთთან კავშირში და არა როგორც ცალკე დამოუკიდებლად რაღაცას ყოფი. ამ ხატით რო ავიღოთ ჩვენ, ხატ ჩვენ ავყავართ პირველ წყაროსთან, რომელიც არის მასთან გამოხატული და ამ პირველ წყაროს თქვა თუ წმინდანი არის გამოხატული, მას ღმერთთან უნდა მივყავდეთ ჩვენ, იმიტომ რომ ღმერთმა მიანიჭა ხატზე გამოხატულ წმინდას, მიანიჭა მადლი სული საწმინდისა. და ეს მადლი უკვე ამ წმინდანის გამოსახულებიდან ჩვენზეც მოდის წმინდანთა ნეშტიდან, მათი წმინდა ნაწილებიდან, მათი საფლაებიდან. ამის უამრავი მაგალითი არის აღწერილი ჯერ კიდევ ადრეულ საუკუნეებში. თუ თქვენ მოგიხდათ და ჩაგივარდათ ხელში ასეთი გრიგოლ ტურელის მეხუთე საუკუნის წმინდანის აღწერა არის სიწმინდეების და წმინდანების მისი ეპოქის მეხუთე საუკუნეში წერს ეს წმინდანი და იქ მოგვითხრობს აი როგორ იყო მის დროს წმინდა წყაროები, წმინდა საბანელები, ნათლობის ემბაზები, წყალკურთხევის ემბაზები, წმინდა გამოსახულებები, ქანდაკებები იყო, რომელთაც იკურნებას ღებულობდნენ წმინდანები, წმინდა ქრისტეს ქანდაკებები, რომელთაგან წმინდან კურნებას ღებულობდნენ ადამიანები. როგორ მოქმედებდა სიწმინდე მიახლება წმინდანის ნეშტთან. აი ამას აღწერს ეს წმინდა მამა, რომელიც თავისი ცოდნით და მეცნიერებით გამოირჩეოდა. ის იყო რომაელი პატრიციუსი, რომელმაც მიიღო ადრეულ ასაკში იმ ეპოქისათვის შესაბამისი საუკეთესო განათლება და აი ეს ადამიანი ჯერ კიდევ იმ ეპოქის კვიდრია, სადაც როდესაც წარმართობა კი არ არის გაუქმებული და კი არ არის გადავარდნილი, არამედ წარმართობა საზოგადოებაში ჯერ კიდევ არსებობს. საკმაოდ ძლიერად არსებობს მისი წესები, ტრადიციები, მისი კულტურა. კულტურა პოეზიის,
ფერწერის, არქიტექტურის, ქანდაკების მოქმედებს ჯერ კიდევ რომის იმპერიის კანონები და აი ეს განათლებული ადამიანი აღწერს, რომელიც ეპისკოპოსი იყო ქალაქ ტურისა, ის აღწერს აი ამ მოვლენებს ქრისტეს მიერ საყვარელო და ჩვენ აქედან ვგებულობთ, რომ ქრისტიანობის პირველი საუკუნეებიდან ქრისტეს კრებულს, ანუ მორწმუნეთა საზოგადოებას, ეკლესიას ყოველთვის გააჩნდა სიწმინდე, რომელიღაც წმინდა ნივთი, წმინდა გამოსახულება, რომლითაც ის ღებულობდა ღვთის მადლს და ღვთის მოქმედებას ხედავდა მათ მიმართ. და დღესაც ასე გვაქვს ჩვენ ქრისტეს მიერ საყვარელო, აი ჩვენ თუნდაც ავიღოთ აი რამდენი ისტორია გაგვიგია ჩვენ ადამიანების მიერ მოყოლილი აი მამა გაბრიელთან მიმართებაში. აი შორს რომ არ წავიდეთ და არ ვიაროთ აი რაღაც საუკუნეების წინ, აი ბოლო ამ წლების მანძილზე, რამდენი ისტორია ადამიანებისა, რომლებიც ყვებოდნენ აი მამა გაბრიელთან მისთვის, შემდგომ რამდენი მათ ზოგიერთს განკურნება უგზნია, ზოგს მისი ცხოვრებისეული განსაცდელი გადაულახია და ესეთი მოულოდნელი დახმარება მოულინა უფალმა, შვილები შეძენიან უშვილო წყვილებს. ეს ბევრი არის ასეთი მაგალითები ხატებთანაც მიმართ ბედრების შემდგომ მეუღლეებისა. კახი კავსაძე წერდა და აღწერდა კიდევაც თავის ამბავს, როდესაც მას უთხრეს, რომ სიმსივნე გაქვსო, როგორ მივიდა პატრიარქთან და პატრიარქმა დაალოცა და გერმანიაში ჩავიდა ადამიანი ამ დიაგნოზით, სიმსივნის დიაგნოზით და გამოუშვეს იქიდან, უთხრეს, რომ არაფერი არ გაქვს შემსგავსიო. და იმ ექიმაც, ვინც აქედან მას გაუშვა, ვინც უთხრა ეს, ის ექიმიც საკმაოდ ცნობილი ადამიანია, ისიც გაკურვებული იყო იმის შემდეგ, როდესაც კვლავ გასინჯა ბატონი კახი, რომ ის ყველანაირი სიმპტომისაგან სიმსივნისა იყო თავისუფალი. ჩვენ არ ვიცით ღმერთი როგორ მოქმედებს, მაგრამ ვიცით, რომ როცა ინებებს, ის მოქმედებს. მოქმედებს ადამიანის მიმართ, მოქმედებს საზოგადოების მიმართ, ქვეყნების მიმართ, ერების მიმართ მოქმედებს. მაგრამ ღმერთმა რომ იმოქმედოს, ამისათვის არის საჭირო სარწმუნოება ქრისტეს მიერ საყვარელი. ამისათვის უნდა იყოს სურვილი ღმერთთან ურთიერთობისა. შეიძლება ჩვენ ადამიანები შეიძლება კი არა ვატარებთ ჩვენ სისუსტეს, ჩვენ ვცდებით ბევრ რაღაცაში. აი დღეს სახარებაში იყო მოთხრობილი მარკოს მახარებლის მიერ ცილობა იყოვო მოწაფეთა შორისო, ვინ არისო მათ შორის აღმატებულიო. ანუ ქრისტეს მოწაფეები, რომლებიც 24 საათის განმავლობაში იყვნენ მის გვერდით, ისინი ერთმანეთს ედაებოდნენ. შეიძლება ეს კამათიც არ ყოფილა ასეთი ჯგუფს თავისთავად არ გამართავდნენ ისინი, მაგრამ საუბარი ამაზე იყო, იმიტომ რომ ამის შესახებ კიდევაც სხვა ადგილას არის მოთხრობილი იოანე და იაკობის და მათი დედის შესახებ, თუ როგორ დედას თხოვს, რომ ჩემი შვილებიო, შენს მარჯვნივ და მარცხნივ ვიყოსო.
აცხოვარს თხოვს. და აი ეს ადამიანური სისუსტე, ანუ ვინ არის უფრო აღმატებული, ვის თვალში, განა ისინი იმას ამბობდნენ, რომ ღმერთის თვალში ვინ ვართ აღმატებულიო. მათ მასწავლებელთან ვინ უფრო აღმატებული არის, ვინ უფრო ახლოს არის მასთან, ამაზე კამათობდნენ ისინი. ეს იყო მათი სურვილი. ვინ უფრო მეტად უყვარს ჩვენს მასწავლებელს, ვის ანიჭებს უპირატესობას. აი ასეთი არის ადამიანის ბუნება. სიწმინდესთან არის და რაღაც ადამიანურს რახავს და ადამიანურს ვერ ერევა. მაგრამ აცხოვარმა მოუწოდა მათ და უთხრა, რომ ნუ იქნებაო თქვენ შორის ცილობაო, დაპირისპირება ნუ იქნებაო, რამე თუ ვისაც უნდაო პირველ ყოფაო, ის იყოს ყველას ცხემ და ყველას მსახურო. აი ეს არისო პრინციპი პირველობის, თუ შენ გინდა პირველობა, აი ეს პრინციპი აერჩიო, რომ იყო ყველასათვის სიკეთის მომტანი და მზად იყო ყველას ემსახურო. და ბავშვი მოუყვანა და დაუყენა ბავშვი და უთხრა, რომ თუ არ იქნებითო ვითარცა ეს ბავშვიო, ცათა სასუფეველში ვერ შეხვალთ. და აი რა ბავშვის რა არის, აი ბავშვების ასე ვთქვათ, ყველაზე მეტი დამახასიათებელი ესეთი, რასაც ქვია. მის სიღრმის ასაკში. ბავშვი ინსტინქტებით მოქმედებს, აი ხშირ შემთხვევაში ბავშვს თავისთავად არ აქვს აი ასეთი სიბრძნე, თქვათ, რომ დაფიქრდეს რაღაცა მოვლენაზე. ბავშვი ინსტინქტურად მოქმედებს და თავის ინსტინქტებში ძალიან გულწრფელია. და აი ბავშვი თუნდაც ბავშვები შეწხდება, რომ როდესაც ოჯახში იბადება მეორე შვილი, პირველი განიცდის ამას, იმიტომ რომ იმდენს კი ვერ იაზრებს, რომ აი მას ყურადღება მოაკლეს, თქვათ, და აი მე ახლა არ უყვარად ამას, ის კი არ ფიქრობს, მაგრამ ინსტინქტურად განიცდის იმას, რომ მშობლებმა მეტი აქცენტი გადაიტანეს ახალ მშობელზე, რაც ბუნებრივია. ბავშვი არ ფიქრობს, მაგრამ ეს ინსტინქტი ამოძრავებს, მაგრამ ეს ამ ინსტინქტის ის გულწრფელად გამოხატავს, ამ ინსტინქტს არ მალავს. რაღაც ხან იბუტება, ხან განიცდის, ესე იგი რაღაცა თავის მიმართ ყურადღებას ითხოვს და ინსტინქტურად მოქმედებს, ანუ ის დაფიქრებული არ არის ამაში, ამის თქმა მინდა, რომ აი ესე თქვა უფროსი თაობის წარმომადგენელი ამაზე იწყებს ფიქრს და რაღაც განზრახულად იწყებს მოქმედებს და ბავშვი ინსტინქტურად გამოხატავს ამას და ინსტინქტურად მოქმედებს, რომ აი უფრო მეტი უნდა მას ყურადღება და მეტი ჩახუტება და მეტი სიყვარულს და სითბოს ითხოვს მშობლისაგან და მაგრამ როცა მშობელი ამ სიყვარულს აგრძნობინებს, ბავშვი თავისუფლდება ამისგან და პირიქით თავისი ძმის თუ დის მიმართ განსაკუთრებულ სიყვარულს გამოხატავს მაშინ. განსაკუთრებულ სითბოს გამოხატავს და ძალიან ზრუნველი ხდება მის მიმართ. ძალიან ზრუნველი ხდება და აი ასეთ შემთხვევაში აი ძალზე პატარა ასაკის ბავშვებიც კი თუ გოგონები იწყებენ სრუნვას თავის უმცროს დაძმებზე. ბიჭები იწყებენ დაცვას. იმიტომ რომ აი ეს გრძნობა რაღაც
თითქოს ეგოისტური გრძნობა, მაგრამ აი სწორად მშობლისაგან განმარტებული, სწორად აჩვენები ბავშვთვის ხდება პირიქით უფრო დიდი სიყვარულის მიზეზად თავისი უმცროსი და-ძმის მიმართ. და ის გულწრფელია ამ თავის გრძნობებში. გულწრფელია, არ მალავს და ის არ იმსახურებს რაღაცა გაკითხვას, ანუ მშობელმა იქ რაღაცა მას კაცრად მოექცეს. მას ჭირდება განმარტება და მას ჭირდება ამ დროს სითბო. სითბო არ უნდა მოაკლდეს, რომელიცაც ის ჩვეულია. და აი ადამიანებიც ასე თუ ვიქნებით ჩვენ, რომ დასრული ადამიანები, თუ ჩვენ ქრისტეში და ქრისტესკენ მიმავალ გზაზე დავინახავთ ღვთის მუდმივ სრულველობასა და მუდმივ ზადყოფნას ჩვენი მიღების, ჩვენი დახმარების, ჩვენი შეწყალების და მივიჩნევთ, რომ როგორც მე მეკუთვნის ღვთის სიყვარული, ისე ეს ღვთის სიყვარული და ღვთის ზრუნვა ეკუთვნის ჩემს მოყვას, ჩემს ძმას, ვინც ჩემს გვერდით არის, მაშინ არასოდეს არ ჩავთვლი, რომ მე სხვაზე უკეთესი ვარ. იმიტომ რომ ღმერთი თანაბრად სიყვარულს ანაწილებს ყველა ადამიანისადმი, და მას ყველა ადამიანის ცხონება სურს. და ბავშვიც ასეა, ის კი არ ითხოვს, რომ მარტო მე შემიყვარეთ. არა, ის ამბობს, რომ ჩემი წილი სიყვარული არ მომაკლდესო, ამას განიცდის ის, მას ეს გონია, რომ რაღაცა მოაკლდა. თორე კი არ ამბობს, რომ მარტო მე და მას არა. არა, აი რაც ჩემია ის არ მომაკლდეს. და აი ჩვენც უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთი არასოდეს არაფერს არ მოგაკლებს ჩვენ, არც ერთ ჩვენგანს. და თუ ჩვენ ამას ასე ვთვლით და რაღაც ვიღაცასთან მიმართებაში რაღაც მიჩნდება გრძნობა აღმატებულობისა, თუნდაც აი უფრო მეტად მეკუთვნის მე ვიდრე სხვას, აქ ჩემი ეგოიზმი მესაუბრება და ჩემი ეგოიზმი მარწმუნებს ამაში. და არა ის რაოდენ თქვათ მე ჩემი თავი არ მივიჩნიო მორწმუნე და ადამიანად და სწორად მცხოვრებად ღვთის წინაშე, ღმერთს მართალიც უყვარს და ცოდვილსაც წყალობს. და ამიტომაც აი ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენ ვახსოვდეს, რომ ჩვენი საზოგადოება, ანუ მორწმუნე ადამიანების საზოგადოება, ეკლესია, კრებული ქრისტესი, ამ პრინციპებს ვით ვცხოვრობ, ამაზე ვაფუძნებ ჩვენ სარწმუნოებას. რომ ჩვენ ერთად უნდა მივიდეთ ქრისტესთან და არავინ არ არის დიდი და პატარა, არავინ არ არის მცირე და აღმატებული. და ყველას აქვს თავისი ფუნქცია, როგორც მოციქული ამბობს,
ზოგი მოძღვარიო, ზოგი მასწავლებელიო, ზოგი მოდელიო. ზოგიც ლოცველიო. ყველას აქვს თავისი ფუნქცია ეკლესიაში. და აუცილებლად ეს ფუნქცია ეკლესიაში ადამიანისა განხორციელდება. აუცილებლად განხორციელდება. და აი ამ განხორციელებისათვის არის მზადება საჭირო. აი დიაკონები მაგალითად, აი რა იყო დიაკონის მსახურება? აი პირველი დიაკონები. დიაკონი მსახურს ნიშნავს. თვითონ მისი მსახურება, რასაც ქვია ეს დიაკნობა, დიაკონია, მსახურებას ნიშნავს. ისინი იყვნენ გამორჩეული იმისათვის, რომ ქრივებს, გლახაკებს და ობლებს მომსახურებოდნენ ეკლესიაში. აი ეს იყო მათი მსახურება პირველი. მერე მიიღო უკვე მსახურება განსაკუთრებული სამოდელო სახის დიაკონთა მსახურება, მაგრამ პირველი მსახურება დიაკონთა ეს იყო მსახურება მოწყალების საქმისა. ამიტომ, როდესაც ჩვენ მოწყალების საქმეს ვაკეთებთ, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ დიაკონთა საქმეს ვაკეთებთ ქრისტეს მიერ საყვარელად. და ღმერთი ასე აფასებს ამას. მოწყალების საქმის აღმასრულებლებს. და ამგვარი კიდევ მრავალი არის ეკლესიაში. და ჩვენ აი ამისათვის ვართ ქრისტეს კრებული, რომ ეს მსახურება აღვასრულოთ, მსახურება მოწყალებისა, მსახურება ღვთის სიტყვის ქადაგების, როგორი სწორი ქადაგების, პირველ რიგში ჩვენი ცხოვრებით ქადაგების. და არა ის, რომ მე მინდოდეს მაინც და მაინც ამბიონზე უნდა ვიდგე და უნდა ვილაპარაკო, ან ესე ვთქვათ, ტელევიზიით თუ დღევანდელი საინფორმაციო საშუალებების მეშვეობით გამოვთქვა სიბრძნეები. არა, პირველი ქადაგება ეს არის ჩვენი ცხოვრების ქადაგება. და ჩვენს ცხოვრებაში, ყოველდღიურობაში ქრისტიანული ცნებებით ხელმძღვანელობა. აი ეს არის ჩვენი მსახურება ქრისტეს მიერ საყვარელად. და ეს თუ ჩვენ გავაცნობიერებთ, მაშინ დავინახავთ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, როგორ მოქმედებს ღმერთი ჩვენს მიმართ. პიროვნულად ჩემს მიმართ. აი როგორ მოქმედებს ღმერთი, ამას დავინახავთ ჩვენს ცხოვრებაში. ამას ვიგრძნობთ ჩვენ. და როგორც კი ამას დავინახავთ, მაშინ ზუსტად გვეცოდინება, რომ ღმერთსა და ჩვენ შორის შეხვედრა არის გარდაუვალი და რომ ეს ცხოვრება არის მზადება ღმერთთან შეხვედრისათვის. აი წუთისთვის, როდესაც
ღმერთს ვიხილავ და დავდგები მის წინაშე. აი ეს შეგრძნება იქნება ჩვენში მუდმივად. და აქედან დაიწყება ამ წუთისოფლიდან დაიწყება ჩვენში განცდა მარადიული ცხოვრების წევრობისა, მარადიულ ცხოვრებაში მკვიდრობისა. დღეს ჩვენ ეს გაცდა ან ფრაგმენტულად გვაქვს, ან ძალზე სუსტი არის ჩვენში. იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად საკუთარ თავს ღვთის წინაშე არ ვაყენებთ, არ ვგრძნობთ ყოველდღიურად ჩვენს ღმერთთან კავშირს, რომ მე მის წინაშე ვდგევარ. არა თუ ყოველდღე, არამედ ყოველ წუთს მის წინაშე ვდგევარ. და ის რომ მე მას გარდაულად შევხვდები. აი ეს უნდა იყოს ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძვირფასი. და აი ამას ასწავლის ჩვენი დედა ეკლესია ამ 2000 წლის მანძილზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის ყველაზე აუცილებელი და საჭირო ადამიანის სულისათვის. მერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელი. მერთმა ინებოს რომ ჩვენი ღმერთთან შეხვედრა იყოს აღსრულება ჩვენი სასოებისა და მომდანი სიხარულისა ჩვენი სულისთვის. ამინ. ჩვენთან